UAS 2014 კატასტროფის ადგილზე რუსეთის პრემიერ-მინისტრი ვლადიმერ პუტინი და მისი პოლონელი კოლეგა დონალდ ტუსკი ჩავიდნენ. მათ პატივი მიაგეს დაღუპულების ხსოვნას, რის შემდეგაც ისინი ოპერატიულ შტაბში გაემგზავნენ. პრემიერ-მინისტრებს შორის ომხრივი შეხვედრა შედგა. რუსეთის უწყებების ხელმძღვანელებმა პოლონეთის პრემიერ-მინისტრის გამოძიების მსვლელობა და დაღუპულთა ცხედრების იდენტიფიკაციისთვის მიმდინარე სამუშაოები გააცნეს. Putinsa da Tusk shoris gamartul shekhvedraze mkharebma samgloviaro tseremoniis detalebzats isaubres. Rusetis premier-ministra polonel kolegas aghutkva rom tragediis mizezebi zalyan chkara ikneba gamodziebuli. Amis paralelurat vrtseldeba informatsia rom rusetis sagangebo situatsiata saministros tutprinavi daghupulda tskhedrebit Moskovshi ukve chavida.